არავინ არ მიყვარს. საერთოდ არავინ. მიუტირი ზღვის უკან ჩაფერფლილ დაისებს, დავდივარ ზამთარში მჟუტავი ფარნით და ვეძებ ვინცასი არ მიყვარს. და ისევ არავინ არ მიყვარს. საერთოდ არავინ. გარდისგან დალამბულ ნაკვალებს ლანდების მიუყვები ჩემში და იშლება კარავი. სულში კი იწყება პროცესი ანთების გზადაგზა მივდივარ ფიქრებში და რავი ასე თუ ველევი გრძნობების სიცხადეს. მინდა რომ ვუყვარდე საერთოდ არავის და მაინც მინდა რომ ვიღაცა მიყვარდეს.